გამარჯობა. სხვადასხვა კრიზისის ფონზე, როდესაც სახელმწიფო ვერ ასრულებს საკუთარ ფუნდამენტურ ვალდებულებებს, კიდევ ერთხელ გვინდა რომ წარმოვაჩინოთ სოლიდარობაზე დაფუძნებული საზოგადოების მნიშვნელობა. ორგანიზაციის ერთად წარმომადგენლები ლევან დევაძე და ჯაბა ლომაძე არიან ჩვენი ინტერვიუს მონაწილეები. საინტერესოა როგორ და როდის დაიწყო ეს ყველაფერი, საიდან გაჩნდა ის იმპულსი, ის მუხტი, როდესაც გადაწყვიტეთ რომ ამგვარ საქმიანობაში მოკლედ ჩართულიყავით. ვიწრო სამეგობრო წრეში გაჩნდა იდეა, ასე ვთქვათ, ვაგროვებდით საყოფაცხოვრებო ნივთებს, ტანსაცმელებს, საკვებ პროდუქტებს, ბავშვებისთვის სათამაშოებს, სასკოლო ნივთებს და ვარიგებდით შემდეგ ჩუქნიდით ადამიანებს, ვისაც ეს ყველაფერი ყველაზე მეტად ჭირდებოდათ. პირველი მესიჯი წერილი მივიღეთ თბილისიდან და ადამიანს გაუჩნდა სურვილი, სრულიად უცნობ ადამიანს, ხაზგასმით ვამბობ, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ გაერთიანებას შემოერთებულიყო. თუმცა წუხდა იმის თაობაზე, რომ სიშორის გამო ფიზიკურად ვერ ახერხებდა ჩვენთან ერთად ყოფნას. და გთხოვა, რომ იქნებ ცირე დანაზოგი მაქვს და თანხა დაგირიცხოთო. ასე დაირიცხა ჩვენ ანგარიშზე პირველი თანხა და შემდეგ საბედნიეროდ ბევრმა ადამიანმა გამოთქვა მსგავსი სურვილი და ჩვენი აქტივობებიც ბევრად ეფექტური და სტრაფი გახდა. ლევანის საქმიანობა უფრო დიდი, უფრო ძველია, ასე ვთქვა, და ლევანის საქმიანობა გახდა ჩვენთვისაც ინსპირაციის წყარო, რომ დაგვეწყო. შემდგომ უკვე გადავწყვიტეთ გაგვეერთიანებია ჩვენი ძალები, ინტერნეტ საშუალებებით ვიგებდით ადამიანებზე, შემდგომ უკვე წერდნენ, გვეუბნებოდნენ, გთხოვდნენ, ერთმანეთს გვირჩევდნენ და ასე შემდგომ ვცდილობდით, რომ მაქსიმალურად ბევრთან მიგვეწვდინა დახმარების ხელი. აი, რა ტიპის რესურსებზე გვაქვს საუბარი? რა მასშტაბის რესურსებია? ხო, შეიძლება იყოს უბრალოდ 1 კილოგრამი შაქარი, ან შეიძლება იყოს პირობითად მთლიანი სახლისთვის რაღაც, თქვათ, სარემონტო ხარჯების გაწევა. აი, ამ მასშტაბებზე რო გვესაუბროთ. ყველაზე მნიშვნელოვანია, ადამიანი არ დარჩეს, ასე ვთქვათ, ლუკმაპოლის გარეშე. და ამ პანდემიის დროს ამის საშიშროება სამწუხაროდ გაჩნდა, იმიტომ რომ ქვეყანაში ძალიან ბევრმა ადამიანმა დაკარგა სამსახური და ხშირ შემთხვევაში ერთადერთი შემოსავლის წყაროც კი. იმისთვის რომ ადამიანმა რაღაც ადამიანად იგრძნოს თავი, მარტო საკვები არ არის საკმარისი და ვცდილობთ რომ რაღაც ერთი მნიშვნელოვანი ძირითადი პრობლემა მაინც მოვაგვაროთ ოჯახში. იყო შემთხვევები, როცა ქირის გადასახადის გადახდაც მოახერხეთ, ასე ვთქვათ, სახლის გადახურვაც მოახერხეს ჩემმა მეგობრებმა. ის ადამიანები, რომლების მიმართაც თქვენ ხართ სოლიდარულები და რომლებთანაც გაგვიშვალო კომუნიკაცია, როგორ ხდება თქვენ შორის მოკლედ დაკავშირება, როგორ გამოდიან თქვენთან ხაზზე, შეიძლება ესე ითქვას? პირველ ეტაპზე მივდივართ, ნახულობთ, ამოწმებთ საჭიროებებს, ხოლო შემდგომ უკვე მივდივართ, ასე ვთქვათ, პროდუქტებით, საყოფაცხოვრებო ტექნიკით, ტანსაცმლით თუ ასე შემდეგ. ანუ გადამოწმების გარეშე ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ნაკლებ ადამიანთან მივიდეთ. ყველანაირად სხვადასხვა სახით ვიკავშირდებიან, თუნდაც იგივე ინფორმაციას გვაწვის სხვადასხვა ტელევიზიები, გაზეთი, ინტერნეტ გვერდზეც წერენ და რა, ყველა სახით, საიდანაც ინფორმაცია მოგვდის, ვამოწმებთ, ვამუშავებთ და შემდგომ უკვე გავდივართ. თქვენ მოქმედების აქტის შემდეგ ხშირად მინახავს მაგალითად თუნდაც Facebook-ში თქვა თვითრები, რომ ეს თანხა ნამდვილად მიდის იმ კონკრეტულ ადამიანების მისამართი, რომელსაც რეალურად სჭირდებათ, ხო? ლევან, მაინტერესებს ეს ნდობა როგორ მოახერხე? ამ ნდობის მოპოვება და ალბათ ვინც გვიყურებს და ვინც აპირებს რომ ეს საქმიანობა დაიწყოს, მისთვისაც ერთგვარად ძალიან დამხმარე იქნება, რომ სწორედ აი ამ ნდობის მოპოვებაში თქვა რა არის საჭირო. ძალიან უშუალო კონტაქტი გვაქვს ყველა ადამიანთან. ხაზგასმით ყოველთვის იმას ვამბობთ, რომ არ არის აუცილებელი, რომ ჩვენს ანგარიშებზე დაირიცხოს თანხა, ან ჩვენი ხელით მივაწოდოთ ამ ადამიანებს საჩუქრები. პირველი პანდემიის დროს, როცა ძალიან შეზღუდული იყო გადაადგილება და მე და ჯაბა ცდილობდით, რომ რაღაც კომენდანტის საათამდე მოგვესწრო ოჯახებში მისვლა, ყოფილა ისეთი ფაქტი, რომ აი მოდი 1 საათი დარჩა და რაღაც სამ ოჯახში თუ მივასწრებთ მისვლას ამ 1 საათის განმავლობაში და არ ყოფნიდა ეს 1 საათი და ამ დროს ვიღაც გვირეკავს და გვეუბნება, რომ აი ჩვენ ვართ მობილიზებული ამ ანქანებით, გვაქვს რესურსი და თუ შეიძლება რომ მოგვაწოდეთ ინფორმაცია, მისამართი, ტელეფონის ნომერი სხვადასხვა ადამიანების ოჯახების შესახებ და ჩვენ მათთან მივალთ. ბევრ მათგანს დღემდე არ ვიცნობ და მე მინდა აქედან მადლობა გადაუხადო, რავი, დამემატონ Facebook-ზე, მიმეგობროთ. და ძალიან კარგი საყვარელი ადამიანები არიან.
და ასე ხდება მოკლედ ჩვენ გაერთიანებაში გაერთიანება. აი სანამ ამ ადამიანებთან, ანუ თქვენი საქმიანობის, მათ შორის თქვენი უხილავგმირებთან მივალ, მანამდე აი ოჯახში მისვლის ნაწილიზე მინდა გავამახვილო ყურადღება. აი ჯაბა, თქვენთან მაქვს კითხვა. როდესაც მიხვედით ოჯახში, ხო? ძალიან ბევრი ოჯახში არის ხოლმე რთული სიტუაცია, ხო? ბევრს მაგალითად არ სურს, რომ მაგალითად თქვა ეს დახმარების თვითონ აქტი იყოს თქვა აფიშირებული, ან ამის შესახებ გაიგონ მეზობლებმა, მათმა მეგობრებმა თუნდაც და ბუნებრივი ამ ყველაფერს ლოგიკური დაშვება აქვს, იმიტომ რომ ხოლმე ეს ადამიანები თქვა თუ ბავშვებზე გვაქვს საუბრები, იზრდებიან და შემდეგ შეიძლება რაღაც კუთხით თქვა მათთვისაც დისკომფორტი იქნეს, ხო? აი ამ შემთხვევაში თქვენ რა შეიძლება თქოს ეთიკურ დილემებს აწყდებით და რა უხერხულობები ბიქ ქონიათ, როდესაც თქვენ სხვადასხვა ოჯახში მისულხართ, ან თუნდაც ადამიანებთან რას გაიხსენებდით და აი ამ დილემებს როგორ უვლით, თქვათ, გვერდთან როგორ პასუხობთ ადეკვატურად? რა თქმა უნდა, ვცდილობთ რომ ფოტოებზე სურვილის მიუხედავად სახეები დავფაროთ, ბავშვების სახეები განსაკუთრებით. ამ შემთხვევაში ვცდილობთ რომ მაქსიმალურად გამჭვირვალეთ, ვიმუშაოთ ოღონდ იმ ხალხისთვის, ვინც თანხა ჩაგვირიცხა, მაგრამ ეს სახეები ავარიდოთ და შემდგომი უარყოფითი განვითარება მისცეთ. ვცდილობთ არ გამოვაჩინოთ არც ბავშვები, თუ კი სურვილი არა აქვს არც ოჯახის წევრები და ასე შემდგომ. ვიღებთ უბრალოდ ოთახის ფოტოებს, სიტუაციას და ასე შემდგომ. ჩვენ ვართ ვალდებულები და შეიძლება გამოვიყენო ეს სიტყვა, რომ იზოლებულები ვართ, ეს გავაკეთოთ, იმიტომ რომ ადამიანებს უფრო სრულყოფილად დავანახოთ და გავაგებინოთ რა ხდება ქვეყანაში, რა მდგომარეობაში უწევთ ადამიანებს ცხოვრება. ბევრი იმასაც კი მეუბნება პირიქით, რა გადაგვიღეთ ფოტოები, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი გაიგებს ჩვენს შესახებ, შეიძლება უფრო მეტი მხარდამჭერი გამოჩნდეს. საუბარიც ამით დავიწყეთ, რომ აქ მხოლოდ მადლობის გადახდა არ არის ჩვენი მთავარი თემა. მთავარი თემაა, რომ სწორედ სოლიდარობის მუხტი წამოვწიოთ, წინ უფრო მეტად გავაძლიეროთ. მე მახსოვს მაგალითად ჰეშტეგისთვის მომზადებული სიუჟეტი, რომელიც ლევან შენ მომზადე, იქ იყო ერთი ადამიანი, რომელიც უკვე თქვენ დაგეხმარათ ავტომობილით. ფასდაკლებებიც კი ქონდა ამ შემთხვევაში და ერთგვარად შემოგიერთათ, ხო? რამდენი არიან ესეთ უხილავი გმირები, ესეც კი ვიტყოდი, რომლებიც მიუხედავად იმისა, ყველა ეტაპზე რაღაც ფორმით გეხმარებოდნენ. ჩვენ ამ შემთხვევაში მხოლოდ ორგანიზებას ვაკეთებთ. თავიდან ბოლომდე ჩვენს უკან დგას ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ამ ყველაფერში გვეხმარება. იმ კონკრეტულზე, ვისაც თქვენ საუბრობდით, აი გვეხმარება თუნდაც იგივე პროდუქტების მობილიზებაში, სამომხმარებლო რაღაც კალათის შექმნაში, საიდანაც ჩვენ გავდივართ მომხმარებლებთან, პლუს საკუთარი ავტომობილიც გამოგვიყო, რათა უფრო მეტთან შეგვეძლოს მისვლა და უფრო მეტ ადამიანს დავხმარებოდით. ან ძალიან ძალიან ბევრი არის რეგიონების მიხედვით გვიკავშირდებიან ადამიანები და გვეუბნები, არა თუ კი კონკრეტულად ამ რეგიონში ვერ მოახერხებ, ჩვენ შეგვიძლია მივიდეთ და მოგვაწოდეთ თქვათ ადამიანების სიები, მონაცემები და ასე შემდეგ. ხელისუფლება, სახელმწიფო თავად ორიენტირებული არის, რომ რაღაც ერთჯერადი ინექციით, ერთჯერადი გულის მოგებით მოიგოს საზოგადოების ამომრჩეველის მოკლედ ამ შემთხვევაში გული და უკვე შემდეგ არიზნოს იმისთვის, რომ თავად შექმნას თუნდაც სამუშაო ადგილები, შექმნას ღირსეული საცხოვრისი და ასე შემდეგ. თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ხო, როდესაც მიდიოდეთ ამ ოჯახებში და მიქონდათ ეს სანოვაგე, რამდენ ხანს ყოფნიდათ დაახლოებით, იყო თუ არა საკმარისი და პანდემიამ აი ამ ოჯახებზე რა გავლენა მოახდინა? ბუნებრივი ამაზეც გეკნებოდათ მათთან საუბარი. შეიძლება 200 ოჯახშიც და 300 ოჯახშიც მოახერხო ერთი თვის განმავლობაში მისვლა, მაგრამ ერთი თვის შემდეგ ისევ იმ პრობლემების წინაშე დგანან ეს ადამიანები და ეს სავსებით რეალურია და სავსებით ბუნებრივია სამწუხაროდ. ამიტომ ჩვენ ახლა უკვე ვცდილობთ ჩვენი გამოცდილებით შევცვალოთ, ასე ვთქვათ, პოლიტიკა, მიდგომები და შეიძლება ამდენ ოჯახში ვეღარ მივიდეთ და ესე სწრაფად, მაგრამ სადაც მივალთ ძირეული პრობლემები გადავჭრათ. ყოველ შემთხვევაში შევეცადოთ და შეიძლება იყოს ეს სახლის აშენებაც თუნდაც. ვიტყოდი, ეს ახალი იდეა არსად არ გვითქვამ. შენ ყოველ შემთხვევაში ეხლა ვაპირებთ მაგ საკითხზე მუშაობას. სოციალური დახმარება, რასაც იღებენ ადამიანები, მათ ჭირდებათ, პირადი მოხმარებისთვის ჭირდებათ ეს და თუ ქირის გადასახადში გადაიხადეს კომუნალურებში ან სხვა საჭიროებებში, მათ ფაქტობრივად საარსებოდ უკვე ფული აღარ დარჩება. ჩვენ გვახსოვს არაერთი თქვათ მუნიციპალური პროექტი, რომელიც ბოლომდე არ მისულა, ამ შემთხვევაში ღირსეულ საცხოვრებზე მაქვს საუბარი და ჩვენ გვახსოვს ასევე აფრიკის დასახლების კადრები, როდესაც წინა საახალწლოდ ფაქტობრივად არაერთი ადამიანი დარჩა
გარეთ. და ამ დროს ჩვენ ისა და ისე ქველმოქმედება გვესმის, ოღონდ ამ შემთხვევაში სახელმწიფო ძალაუფლების აღჭურვილი პირისგან, რომელიც საკუთარ დამკვირვებლებაში მყოფ ორგანიზაციის კუთხით არაფერს არ ცდილობს, რომ გააკეთოს ამ შემთხვევაში და თქვა პირადი ფინანსებით ცდილობს, რომ ქველმოქმედების, თქვა საზოგადოების თვალში თქვა რაღაც სიმპათია დაიმსახუროს, ხო? ესეც არის პრაქტიკა, რომელიც მანკიერია, რას ნიშნავს, ოდესაც ადამიანი, რომელიც აი თუნდაც ამ მინიმალურს ელოდება, რა განცდებში არის. აი ჯაბა, თქვენგან რო დავიწყოთ, რა გახსოვთ ესეთი ემოციური ფაქტები, რომელიც შეგვიძლია ჩვენს მაყურებელს გაუზიაროთ? Ну, პირველ რიგში ძალიან დადებითად გვახსენდება და ყველა მომდენო მისვლა უფრო და უფრო მუხტავს და უფრო და უფრო მეტი სურვილი გვიჩნდება, რომ რა შეიძლება ბევრთან მივიდეთ. რა თქმა უნდა, ეს ემოციები არც ჩვენი არა, არის ყველა იმ ადამიანის, ვინც მცირედით შეძლო და დაგვეხმარა და ეს ემოციები არის მთავარი მამოტივირებელი იმისა, რომ რაც შეიძლება ბევრ ოჯახში მივიდეთ, რაც შეიძლება ბევრი ადამიანი ჩავრთოთ ამ ყველაფერში და ასე შემდეგ. მინდა უთხრა ყველას, რომ ჩვენ ვკითხულობთ აბსოლუტურად ყველა მესიჯს და თუ პასუხი ვერ გაგეცით, ეს იმის ბრალია, რომ ჯერჯერობით არ შეგვიძლია არაფრის გაკეთება და იმედი მაქვს მალე თქვენთანაც მოვალთ და იმ უფრო იმის იმედი მაქვს, რომ სანამ ჩვენ მოვალთ, მანამდე ბევრად უკეთესად იქნებით და გამოსწორდება ქვეყანაში ყველაფერი. ის ადამიანები, ის უწყებები, რომელთაც აი ფუნდამენტური ვალდებულება, სწორედ საკუთარი მოსახლეობის კეთილდღეობაზე ზრუნვა. ჯაბა, თქვენთანაც მინდა გადმოვიდე კითხვით, 2021 წელია, ხო? შეგიძლიათ ერთგვარად ეს წინა წელიც შეაჯამოთ თქვენი საქმეობიდან გამომდინარე და უკვე თქვათ და გვითხრათ ის სურვილები, რაც გინდათ, რომ ახდეთ 2021 წელს სოლიდარობის წრილში, რა თქმა უნდა. სოლიდარობის წრილში გვინდა, რა თქმა უნდა, რომ ჩვენი მასშტაბები გავზარდოთ. 2020 წლის შედეგებიდან გამომდინარე, იმდენად დიდი ხარდაჭერა და გამოხმაურება მივიღეთ, რომ გვაძლევს ეს იმის თქმის საფუძველს, რომ 2021-ში უფრო მეც გავაკეთებთ, უფრო მეტ ადგილას მივალთ და უფრო მეტ ადამიანს გავახარებთ. ასევე უნდა ვთქვათ, რომ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ 2021 წელს უფრო და უფრო ნაკლებად იქნება ამის საჭიროება. სწორედ ახლა გადავწყვეტეთ, რომ უფრო ღია საუბრები გქონდეს. ვისაუბროთ ღიად, უფრო სრულყოფილად მოუყვეთ ჩვენი აქტივობების შესახებ და რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება გაერთიანებული ჩვენს გაერთიანებაში, ცხადია უფრო ძლიერები ვიქნებით. დიდი მადლობა ლევან, ჯაბა. ასეთი იყო დღევანდელი ჩვენი საუბარი. იმედი მაქვს, რომ კიდევ ერთხელ დაგარწმუნეთ სოლიდარობაზე დაფუძნებული საზოგადოების მნიშვნელობაში. კრიზისი ყოფილიყოს მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა გავხდეთ უფრო მეტად სოლიდარულები ერთმანეთის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის.